ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში რიგით 71 საყოველთაო ნათლობა გაიმართა. უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეურის ნათლული კიდევ 1000-მდე ბავშვი გახდა. საქართველოს ეკლესიის მეთაურის ნათლულებს საჩუქრად ნათლობის მოწმობების სიგელები და ჯვრები გადაეცათ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სამების საპატრიარქო ტაძარში საღამოს 9-ის ნახევარზე მიბრძანდა და ნათლულები დალოცა. საქართველოს ეკლესიის მეთაურთან ერთად იმყოფებოდნენ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, ალავერდელი მიტროპოლიტი დავითი, ბოდბელი მთავარეპისკოპოსი იაკობი და წალკელი ეპისკოპოსი გრიგოლი. მღვდელმთავრებმა პატრიარქის ნათლულები დალოცეს. დღეს მოინათლა 1000 ბავშვი. ღმერთმა დალოცოს ჩვენი ბავშვები. ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო. ძალიან დიდი ბედნიერება და სიხარული ამ ნათლობაში მონაწილეობის მიღება. მისმა უწმინდესობამ 2007 წელს გამოაცხადა, რომ ის იქნებოდა მესამე და შემდეგი შვილების ნათლია. ჩვენ ქვეყანაში უკვე ძალიან ბევრი და მე შვილს აღარ აჩენდა, ანუ 2-ის მეც და მაქსიმუმ ქალვაჟი თუ ყავდა, უკვე მე შვილს აღარ აჩენდა და ერი ამით ძალიან ადგურდებოდა, ისპობოდა ქვეყანა და უწმესა გადაწყვიტა, რომ რაღაცნაირად ეს პრობლემა ქვეყანაში მოეგვარებინა და მან თქვა, რომ ყველა მესამე და შემდეგი შვილის ნათლია იქნებოდა ეს პირადა და იმ დღიდან მოყოლებული ერთად დაეთყო და პროცენტულად დაეთყო, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აჩენს უკვე 4-5, 8 შვილს. ახლა მოუნათლეთ ერთი მე-12 შვილი მოუნათლეთ, რომელიც წარმოიდგინე უკვე ამ 12 ბავშვიდან უკვე 8 უკვე პატრიარქის ნათლულია, წარმოიდგინეთ, უკვე რაღაც იმხელა სიხავდა განცდა არის და თან ის თაობა, რომელიც ხვალდაზე განქვეყანაში ძალიან დიდ სიკეთეს მოიტანს. ეს ბავშვები იქნება, რომელიც ამ ქვეყანას გააბრწყინებენ და უწმინდესმა მარტო ერის გამრავლების კი არ იფიქრა ეს, რომ ეს ხალხი ქართველები ერთად შეკრულიყავენ. პატრიარქი სულ ოცულობს იმას, რომ ქართველებმა ერთმანეთი შეიყვარონ. ეს თაობა იქნება, რომელიც ერთმანეთის შეყვარება შეძლება, რაც ჩვენ ქვეყანას ყველაზე მეტად გვიჭირს დღეს. და ღმერთმა შეაძლებინოს ამ ბავშვებს, რომლებიც დღეს მოინათლე, რომელიც მამამდე მოინათლე, მათ ერთმანეთი თელი არსებით ყვარებოდეთ. ჩემს არის მესამე შვილი და ძალიან ემოციურია, ძალიან ამახელებელია ჩვენთვის ისა პატრიარქის ნათლულია, ჩემი მესამე კაისია და მე დიდი მადლობა, რომ ამის შესაძლებლობა მოგვეცა. ძალიან დიდი მადლია ეს ჩვენთვის და ემოციებით ვაცავსე. დღეს არის უბედნიერესი დღე, იმიტომ რომ მოგვეცა ის საშუალება, რომ პატრიარქის ნათლული ყოლოდა ოჯახში. ყველა ვერთმართლა უბედნიერესები და დიდი მადლობა ყველაფრისთვის, რაც მომდა ჩვენს პატრიარქს. მესამე შვილიც არის პატრიარქის ნათლული. ასაც არის პატრიარქის ნათლული და მოკლედ ძალიან გვიხარია დღევანდელი დღე, დასუნას გაქრისტიანება და ყველას უსურვებ, რომ გაუჩნდეს მესამე და კიდევ მრავალი შვილი, რომ პატრიარქის ნათლულები გახდნენ. შეგახსენებთ, რომ ამ დროისთვის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს 50,000-მდე ნათლული ჰყავს. ისინი ჯვარდაწერილი წყვილების მესამე და მომდევნო შვილები არიან. შვილთა პირველი საყოველთაო ნათლობა ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში 2008 წლის 19 იანვარს ნათლის ღების დღესასწაულზე შედგა. საქართველოს ეკლესიის მეთაურის ინიციატივის მიზანი ქვეყანაში დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებაა.